პირველი კაცები. აი ეს კარგია, შეინარჩუნეთ რა. წინ თამაშს უპირატესობა არის. დიდი. დიდი. მამა ისალა დამთავრ და უპირატესობა წინ თამაშის წინ ფეხიდან არის თამაში წინ თამაში იყო. შეკრა. გამოიყენე, ზემოთ არიან. გამოვიდა, ე! აი, აი, დავაი ბიჭები, დავაი ბიჭები. გავისალე, გავისალე. მოგა, გაშა. ხო, ხო. დავუპირატესო კაუჩი ედი ელიარა იდეკი ბოლო ფეხზე ჩარმი სუპირატესი უპირატესობა გვა არ გადაგორება. ორი კაცი არ გადაგორება. კაცი მოატე, მუგადი. არ გადაგორებ, ნომერი არ დამინახოს. ორი კაცი იყო რაკი ჩავარდნი. ეგრე აღარ დამიძახო რა. უბრალოდ ისე იყო, ნუ ძალიან გამიჭირდა. მე თვითონ გავასწორე პირველად. აი, ეს გუთაკო. დაუცვა
ვიდა თვითონ აიგო თვითონ შეეხო უკან ეგ არა მალე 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 გადავიდა კი ბატონო აქ იყავი რა აღარ შემოხვიდე კაი შენ აქ იყავი ცოტა შემოიწე რა იე ოჩა ელფი ყურე აი გამოუკა არა კაჩერნე მოვიდა! ბურთი არ გაქვს ხელი! მიდექი. უკან უკან! არა არა. რაკი დაფიქსირებულია. მეორე კაცი ხარ პირველი არა. ჰა? კაცი აიყო. დინამო არ დააპატარაო არ დააპატარაო წინ თამაშ სუპირატესო პირველი კაცია ბოლოფეზე დაწოლი უპირატესო მაღა აუჩი წინ თამაში იყო ყოჩებზე შეკინება არის 15 მეტრიან დაე იაკო გადავყევი და დააგვია დააგვია გადავყევი ზეგანდა იგი წინ ხო დიჩო მოიწია ხოთა ეს ახლა შეკინე მოიწია ეს დაი როგორ მოხდა ბიჭებო პირველი შეკინება კაი იყო ესე გავაგზავნე მე არის შე უშოთა მე შეკინე так тацул мокра шекра шеркинеба შენ გაგდაცულ შეკრია აუ სატრია შეკრია იმოდიოდნე და ტრიალე როგორა იქ საკონტროლე ჩიკა ლუსე უყურებ აკაკუ გავაშვებინე. ჩადი უკან, ჩადი ბოლოფერზე. გადაგორდი. თამაში უპირატესობა არ. დამთავრდა უპირატესობა. ჰაერში ბოჭო არ ბოჭო არ თამაში გარს უპირატესობა არ ბოჭო არ აი მაგერა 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 აი
თამაშგარ. დავიშალე. ურთი ჩაიხურა. რაკის თამაშგარი. შეკინება. გისმენ. არა. კი, თამაში იყო თქვენს. როგორ? პასი გაუშვა. არა. რედმეტი კომენტარები გქონდათ ბოლოს შეკრებაში ჯარი ხო? არა, არა, მაგეთი. დრო შეკრება. სტაბილურად რა. შეხმაზე? მოხრა. შეკრა. შეკინება. მე არ დავიდანო. გამოიყენე. გიფე? გარ შეკინება, მაგლა გაქვთ მოძრაობა სტატიკურშია და ვეძახირო. ვეძახირო გამოიყენეს რა. აქ არაფერი ჯარ დარღვევა არ არის. დარღვევა როცა იყო მოგეთი ჯარიმა პირველ შეკინებაში. ასხაზგი ქრაქშიც იყო ჩავარდნას გავდა სადაც იმერ. ხო, მაგრამ იმენაც არ შეუშვა. ხო, აი აქ. უბრალოდ მეორე. აგნობა. მალე, მალე. იქუშ, იქუშ. თქვენ აქ, თქვენ აქ. რა, გუჭო. დიაგო, ე? დიაგო, ბლოდ არ დაგო. ოღა არ დააპატარო. დიაგო, აუხტი. წინ თამაში თუ პირატესობა. დამთავრდა უპირატესობა. არაფერი ითამაშე. არაფერი ითამაშე. უკან.
გაუში ხელი აღარ იდექი ჩადი ჩადი გაწყავ დიდი უკანი მოძრავე ლურჯი უკა ლურჯი უკა შეგილი ჩი ხელი ჩარტო ხელი ჩარტო ბატონ ჯანიმდენ მიმართ ნახევარზე გაგმოვა 4 არ შეგილია მაგლა ხელი ჩარტო მოხრა შეკრა არის ყურად შეკინება მიაცა დინამო მიაცა არა არა ხოჭა მიაცა იმოდი ანა ქვევით არაფერი არა მუხლის დადება ე ბიჭო ხედავს ეს რა დაგოხოსე გაიჭო გაიჭო აუ ვიდი ვიცხოვ არის ყურადა კაპიტანე ბაში მსავ წინაზე кайქენი რო გაჩერდი მაგრამ ყურადღებით იყავი მაინც ადრე არ წამოხვიდი აუტი არა მე ვჩერდები და რა არა ხომ არა გამოი ძმო ბაზა აუტი არა ჩაუ ჩაუ სრული შეხარ შეკინებაში ანუ ჩავარდნე შენ ხარ ჩავარდო და არ ვიცი შეინარჩუნე ტელეფონი. მოძადე. მე შევამოძრავა. ოსო. პირველი კაცია. გარცხი. გამოდი, გამოდი. რვა. გარცხი. აი, გამოდი ერთი და ლუკა. გარცხი. გარცხი. გადაგორდი ლუკა მაგობარა
Идеки! Идеки! Камоикайне! Чадиука! Идеки укан, укан идеки! Ара хели ара! Почао хели! Чадиука! Почао еха! Амогебулия, китамаш! შეკინება ოდი ხალხი ოდი ვასო ანუ მოშავ სტაბილურობა და სიმაღლეზე რა რეონ პაზმენა პრობი ჩადით მოხრა შეკრა შეკინება გამოვარ და ბურთი შეკინები. გარიმა არ გაქვს. აი ბაკი. ჰა? აი მიუხედავ ჩემს შეკინებას. იდექი. მოვიდა. მოვიდა. შეძლო მოძრაობა. იდექი. ძინა. შევაწე. ძო. აკი. მოდია. აკ დრო. არა. კანტარდა უპირატესი. ოდი თამაშობ. გაიწევთ, გავწორთ რა. გავიწორ და აი. მადლობა. ხელის მიწვაი. ვეტყვნა წადა არ მოგატინა ცოტა გადასვლა იყო ისეთ ადრი ე ბიჭო რაღაცა ბიჭო რა მესი შემაქტესაა მაგრამ უნდა მეტად ცოტა ზომიერებას მივმართოთ რა გადასვლაზე გაი თქვენ ციგვინაირად მიიღეთ ალა არა უკან იხევდნენ ჯარიმით არ დაჯარიმებულა და ბურთი გამოგივიდა ჯარიმა არის უკან ხო ჯარიმა არის მოხრა შეკრა შერკინება იდექი მიაცვა აია ეგრე
ბიჭო! სამი. ხო, ხო. ოსა ბიჭო, მაგ კარგი, მაგ ბიჭო. სამი მე ნომერო თავი ამოყო, არაფერი. ორივე ერთად. სამი. სამი. მოვიდა, გამიჭრება და მერე მეტი. არა, პირველი სამი ამოვიდა და მე. ხაზე ყოჩები რა. მუხლიდან არის. მუხლიდან არის. შედი, შედი, კაცო რა. არა, მუხლიდან იყო, იმათი და თქვენი. ოსეჭია ბურთი ხელში და ჰაუჩია და ჩვენი აუწევო ჩვენია აუჩია და და ოჩები არა იმასია მიერ ჩვენი ყოფილა ჩვენი დემო დემო ჩვენია იდაკი ფედაილი იყო. შეტაილი არის ბურთი. შეკინა. ანუ შეტაილი იყო. მომისმენთ რა 6-ივე. ქვევი დარჩეთ რა. ნუ გვაქვს მაგლა მოძრაობა. ქვევი დარჩეთ თავიდან სეტაპზე კარგად. აგიდა ფიგურა. მოდის. გოჩაში. აგიდა ხეთ მაგლა ძაუ. სტაბილურად. რა ჩადე. მოხრა. შეკრა. ფაზე. შეკინება. იდაკი. იდაკი. დაწოდინანო. აუა. იეცო ბიჭო. გარმი სუპერატესობა არის. ჩადი უკან, ჩადი, არი უპირატესობა ახალი. დაი. ჩუმოთიწოთი რა. უპირატესობა ხოლმე გათამაშოთ რომ იქნება დაიდოს და ნუ ყვირის წელი გუნდი რომ ხედავთ რომ ჯარიმა. ერთი იყო შერკინება, შერკინება პირველი ნომერი. ჩავარდა იქ სამყარეს, მე რა აქ იყო თამაშგარი. სადგიჩვენიათ აქ თუ იქ? აქ გიჩვენიათ. აი, შეიძლება თუ აგუჩენ ამშობა. არა, გაგიჭირდა. გაგიჭირდა. აქ არის ჯარიმა თამაშგარი. მანამდე პირველი ჩავარდა. კაპიტანი მაგ შემოდიახ შაფუ 6-იანია დინამო აქ კოჩები აქ ლუკა არა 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 6 არა აგდო რა 6 ჩაიწე მოდი აქ 6 რამე სადგებიან იმდენი არე იდაკი ხაზე დადო ხაზე დადო ხაზე დადო ხაზე დადო და მე მნიშვნელობა აღარ აქვს თურქი საწაო აი ხაზე მოუმატეთ დრო რამდენი 10 10 დაიანა დრო რამდენი
კარგი რა რამ ჩები გამოვიდა. არაფერი, არაფერი, დაჩიქსო. კაპიტანი. ნუ, კაპიტანი. ჩიკო. ჩიკო. გამოვიდა. ოდი. ოდი რა. კონტაქტი დაეჯახა აქ. მე რავიდა ზევით. არა, არა. დარტყმა იყო აქ. მე რავიდა ზევით. პირდაპირ აქ რო ყოფილიყო ეს ყოფილი ვარ. ეხლა მე მიწა ყვითელია. კაია, კაია, მე თვითონ გიგარი. დარტყმა იყო აქ, მე რავიდა ზევით. აია, აია, ჩვენ მომა. ხა? მე მზავლობ. როგორც გინდათ. თუ მინდა დავეულო. ლევა. ასე ხარა. ხოიცი. აბრა, ამო, მაგრო, სამო. აუ, აუ. რა? აი, შუა. არ არის, არ არის. რა? ეს ყოჩები. იდეკი, გამოიყარებ. ტელეფონ შეინარჩუნით რა. მომა ვერ მოკდება კაცი. მოლია აღარ ჩააქციო. მოლია. ერთხელ გაჩერდა ცხრა. თვითონ წავიდა. ხელი გაუ ბოჭოა, ბოჭოა გაუ. უკან არის ლურჯისგან. წინ თამაშ თუ პირატესობა არის. გაუ. სამთავრდა უპირატესობა წინ თამაშის. იდეთი. დააფეთქებულია. მაგი. გაუშვი. ჩავარნილია. იდეთი. ოდია. ლოკო. ბიჭო, ანუ ერთი დავით, მე მე დამეჭა გიგი მე. აკი ლოცი თამაში, შეკინება გვა. ესე დროდი, გულ მომეც გურ და ზე. აი ბიჭო, ამ გარდა კაც და გაზა ზე. შეიკარ ბიჭო, კარგად რა. ირა, მოხრა. ირა.
შეკრა შეგინე ქვევით იმუშავეთ იმუშავეთ მაგლიდან ნაწები არ შეგინე თავი ამოყოფილი ზევიდან ლევა ხო მოისურვი თავი ამოყოფილი გაქვს ისე აწები არ შეიძლება ტანით არ შეგილია მიწა ქვევით უნდა იყო თავი ამოყოფილი აქვს და ტანით აწევა არ შეიძლება რომა რომა ნულ დამადერე ხო რომა თამიშო რა რომა არა დრო გაჩერებული მომეფარა რა. დავინახე 13 ნომერ ბოჭო გააკეთე, მაგრამ ზუსტად რა. სისტრაფეში მაღალი. ანუ ყვითელი ბარათი. იყო ბარათი. აი ხომ ხარ სამპირდაპირო ფეხსაცმელი. არა, არა, არა. არ პირდაპირ ხმაზე რომ მოერთა. ხო, შევიდა და მე ზევითა არტყა რა. თავი ეგრევე ზევით რომ შესულიყო ძალიან ხეში ბოჭო იქნება. ვიგო. ვიგო, ვიგივარდე ეგრევე, გოჩა. შუა ხაზი არის რა შუა ბიჭებო აქ თქვენ მეტრები. დინამო. ბოჭო გადი. ანო, ანო! აფსაიდ! სამაშგარის უპირატესობა. სამაშგარი. სლიანი ხარ. გაჩი, გაჩი. არა ბიჭო, თამაში. გავიხუბრებ მეთქი მან მე რაღაც სერიოზულს ეძებ. რაღაც სერიოზულს. ხო. არა ბოლოთ. აი ნახოთ როგორ დაარტყავს რა. დადადი! დადადი! დადადი!
ასი კარგია. აი, გო! მათესთან. ზაუ, რატო ჩერდები თო? რატო ჩერდები? ზაუ, кай ბიჭი, ზაუ. მაგარი. არაუსი, რატო ჩერდები? ყვითელი მარათი დინამო. ხაზია. ლოკო, გეძახით რა გაძმო. 90 წამი. რამდენი 90? 90. წუთ ნახევარ. ერთ წუთ გაქვს ჯარი მას. ვი, თქვენსა შვი. სულ შემოვიდეს დინამოში. ანდე. ანდე. აკვირარი, ე? აკვირი რომელია? მესამე ფაზი. აი, გამიწა. ა. ოუ. გამო. შიგნით არის. ოსდაური თუ შეკინება. შეკინება არის დინამოს. აი ეს, აი. აი არა, აი. გუდი. აუ. მოწყობა კარგი იყო, იმუშაოთ რა. მოწყობის მერეც ბიჭებო, სწორად ქვევი დავრჩეთ. მეორე. დავარ, დავარ. არა, დიო, არა, ვიბრო. დრო. გეგენ. გეგენ, ვერა, დაიყვან. დავაკეთ მინდა. აი, დრო. აი, დრო. ხოსე, შენ ვიტი შენ მომიტეხა როგორ დავიტი? პირველ ხაზელი შენ იქ მაიც ეს მაიც ეს ცოტა მომდე მიდი ცოტა მიმუშავოთ ქვევით კარგად რა საბელოა მოხრა ის მინე და გეტყვი შეკრა შეკინება კარგი შეკინება იყო ბიჭებო თამაში არის? წინ თამაშია? რენგა, როგორ ის? მომიდა რა. ია შეკინება ჩვენი. წინ თამაში იყო შენ დამცველისგან რა. დამცველს მოხდა ხელზე. ეგრე, ეგრე. ეგრე თამაშია. დამცველს მოხდა ხელზე. იყო, იყო. რომელი? ფეხი, ფეხი. არ უნდა აქ ბიჭებო რა. ბიჭებო, ბოლო კაი შეკინება იყო რა ძალიან და ისე გავაგრძელოთ. შეიძლება რა აქეთ და რა გთხო. ეხლა აქეთ ვიგები კი. დიდი მადლობა. მეორე. დავაი ბიჭებო, აწვევი, დავაი. ლაშა შეხვაზე, ლაშა შევათვა ეგრევე. მოხრა. შეკრა.
ავდექით. ბატონო საშა, რა ფაჩერ? ბატონო საშა, ერთად მაცადე. გადასულები ვარ თვიჭებო რა, აქეთა მხარე. რაც ვილაპარაკეთ, ვეცადოთ, არა, მშულობა სადვიქნებით, ხო? იგეთ, ისმინე, ისმინე. ან შეიძლება იქნება, ანუ ის უმაღლა, აი, ვაფშე. არა. შენ რომ იმსაჯებ, მე საიდან გინდა და? მეორე შემოგვიყვება. დავა, იჭერ, დავა. მეორე მოხრა. შეკრა. შერკინება. იმუშავე სტაბილურად. სტატეგურია გამოიყენე რა. ბოჭო, ბოჭო ახელი. იდექი. იდე მოვიდა. ერთმან მოდია. ბოჭო. ხელი აღარ რაქია! უკანარი, უკანარი! გადაგორდი თეთრი! ამოღებულია ბურთი. ჩარს ბურთი აქ იდექი. ლურჯი უკან, ლურჯი უკან, ლურჯი უკან! მოდი დადგა. რაში შეეკარი, რაში შეეკარი? აბსალიტია. ბერსლაპარაკობცა. ბერსლაპარაკობცა. არიყო აფსაიდი. ბურთი აიგე, ამოვიდა და იცხარა. ბერსლაპარაკო. კაპიტანი ვარ და გეკითხები, აფსაიდი არ არის? არ ლაპარაკობ, ყვირი ხარ. რახან არ დავდა, ესე იგი არიყო აფსაიდი. აიგე ბურთი, ბურთი თამაში იყო, ამოვიდა და დაგიფარა. წინ გაუვარდა, თუნდა ყოფილიყო შეკრი. ეხლა იქნება ჯარი. შემდეგ და იქნება ყვითელი შენზე. ჩიკო. ერთად უყუროთ მედაში. ათი წუთი ყოჩები. მიშკა Thank you.
წინ მოხდა გამჩულს. მალე, მალე რა. გამჩულს მოხდა ბოჭის დროს წინ. შეკინება. არა ძლევ, არა ძლევ. დრო. დები ამოდი რა. არა, მაგარი გასულა. აბიო და. გაგვიჟა. ბოჭის დროს წინ მოხდა ყოჩებს რა. შეკინება. დავა, ბიჭო, შეინარჩუნეთ რა სტაბილურობა რა, ორივე გუნდმა.
მოხრა შეკრა შეკინება არა თამაში ხელი არ იყო ანზე მოხდა ბურთი ხელი არ იყო ანზე მოხდა ბურთი ხელი არ იყო აღარ რაკი შენახულია იდექი აკი ა ხელი არ ჩაყო გამოვარნილია რაკიდან ბურთი მოჭვა ორივე მხელი ჩადი უკან ჩადი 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 უკან ხოლოდ მოჭვა წინ თამაშ თუ პირატესობა აუტი არის ამათი ხო მაშინ დავთვალოთ წინ თამაშ თუ პირატესობა თამაშობთ რაკი გადაყრილი არი თამაშო ამაზე გვიცხა ხელი არა რაკი შენახულია ჩადი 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 რაკი ხელი არა წააგე ხელი არა არა გადი რაკშია ბურთი არ არის შემოჭილი დექი არა პაკი მარტო შენი პირო კაცი გამოგვიდა შენს მოპასკიზო ერთ სამ ოდი საუკეთესია ბევრად ნაკლები ლაპარაკით თამაში თემ ხედა ვიცი მაგ ისე თამაშდა უცხო არა ბურთი აიღე სანამ გაიწორე ის ამოვიდა ტაიმინგი კარგად გათვალა და შეიძლება ესე მოგეჩვენა როგორც მომართოთ არის არ შეიძლება ესე თვისაშთან სურო არ შეიძლება მე ვიყურ ზოგადად არ შეიძლება ხო იცი რომ არ შეიძლება არა ჩემგან არ გესწავლება ეს რომ არ შეიძლება იარა იარე არ ჩავიდნენ უკან ჩავიდნენ უკან ჩავარნილი ხარ გაუ ჩავარნილი ხარ შეტანილია დექი შეგინება იდე გამ
Takia. Heli არ ჩაკო. Რატომ ვიდო? ყველა. ბიჭო, რა ხდება? რა თქვა? ოჭავი ხელი. წააგებურთ ხელი არა არ შეუყვნო. Тамашопт. Адами. Вича. Кочо арам. Амой, амой. Амогებულია პირველკა. გავშვე ხა ლურჯი გაუ. იდეკი. იდეკი. დრო გაჩერდა. მოვიდა. წინ თამაში იყო ჰაერში. დავაი. ზე დინამო მოხრა. შეკრა. შერკინება, მაგლა დარჩი. დარჩი მაგლა. დინამო. უკან არი გამოვარდა. გადაყრილია. დავიდა. ხელი გაუე ხა ბოჭავი. იდეკი. იგი. არავინ არ აქვს ეჭი. Thank you.
17. დიტო გაიყვანი. დიტო გაიყვანი სტადიონი. ეგეთი მადა ვერ და. მე უნდა აკა არი დავ. არ გააცროთ ბიჭებო. ფაზა და სტაფა. ხაზე თქვენ? ჩემ ხაზე ძმებო. არა, არ დაიცავი, დაიც კაი, აი. დიაგო ცოტა ჩამო ყურადღე. კანონო მოძრაობა, მადიან. აშა, ბიჭო, აწიე. აწაული მარჯვენა. აი, სამი 20. დაუკარგე. გამი, აი. აშა, არა, აშა, ლევო, მინდა რა, დავა. უბადა, ხოჭები უბადა, ბიჭო. მოხრა. შეკრა. შერკინება იდექი. ურთი გამოვარდა. ვახლი. ბატი, ბატი ბიჭო. ურთი არ შესულა პირველ ხაზში რა. ხელახალი. ასათიქებელი ბიჭო. რაღაცა ეგრე არ არის. გაუბარდა. დავაი, ბიჭო. დავაი, ბიჭო. მოხრა. მიადა, მოსხო, დავაი. შეკრა. შერკინება. სტაბილურად. Тихо! Тихо! კაიცამშია რა? ამ ერთ შეხედვაზე. წინ უყურე ცოტა. დიყავ მან. რა არ ჩემი? ხელს უყურე. არავდივარ შეჭებო. არ გასწორებ. თავი, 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 ფატა. უკან არის, უკან არის.
არ არის აუტი. თამაშობ. გადადი. გამოიშალე თეს დაკ ბოლოფეხზე ბაუსებ გადა პირმი სამოიშალე გადადი თქვენი ორნი რაქია რა თამაშია რაქი აღარ იყო ხელი დაკ ხელი არა ხელი არა ეს აი 18 Кратут. Давай, давай. Давай, давай. Трога черда. რო გაჩერებულია ისინი ისვენებენ დაღლი ხალხს. დაიმკრა ბატონო საჯო 3 ნომერი. ვიცი მე ვიცი რო კომისართან უნდა გაიარო მე რა მე ვიცი რა ხდება. რა 3 ნომერს და გეიყვანეს. ვერ გამიწვია და გეიყვანეს. აა. გიგა, აი მართლაც ის და. აა. ბატა ბიჭო, ბატა. მოდი ლაშა, ლაშა მოდი, მოდი ლაშა. უკან არი თამაში. დაკ. უკან ყოჩები ბოლოფე. შენ პასი გაიტანე, მე ყოველს მოვიშ. გაჭმა ბიჭო! და გამოვარნილია თამაშია ბურთი გამოვარნილია. თამაშია და. აია, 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 აია. აია, მოვიდა, მოვიდა ბიჭო. მოდი, მოდი, მოდი ბიჭო. Давай, давай. Давай, я тебя люблю, давай. Давай, давай. Вот так. Ты
დერბიდან შეინარჩუნეთ რა. მამალო. შეინარჩუნეთ დერბი. არა, აღარ შემოხვიდა დინამო. არა, არა, არა. მე შეიძლება მოიწვიოს. აი, ესე. ყურადღება. ყონა მოძრაობა. ყურადღები. უწორე. ხარი, გამო. Ай, что это? რა არაფერიანი ხა მივეცი ყვითელი დამშვიდ საფერავი კაი დავით რო რამდენი შვიდი რამდენის ხელომეზე ვინა ხელომეზე ვინა ზური ჩამო იაციკო ჩამო ოკეი იდაკი ეგა გასება წინ თამაშის წინ თამაში არა უკები ვინა დროგაჩერდა ჰუკერი შეცვლის ჰუკერი შემოვიდეს მოდი ვინმე გავიდეს ვინ გადის მითხარით რომ კაპიტანმა გადაწყვიტოს ვინ გავა კაპიტანმა გადაწყვიტოს ვინ გავა აი ხოზნაც აქეთ აქეთ მოგძანდ აქ ალაი! დროჩაიტი. დროჩაიტი. ალაი ვასოი. ბიჭებო სტაბილურობა, სიმაღლე ვინარჩუნე. მოხრა. შეკრა. შერკინება. დავართ. მიეცვა ბიჭო, მიეცვა. გავიდა, ე? პირველი კაცია. ჩემია, ჩემია, გოჩა. რაცობა ჯარიმის. კვენი ამიტომ ძელდება უპირატესობა ჯარიმის. უპირატესობა ბურთის წაფა დარგაშობის. აუ ბიჭო! რაქია შენახული იდექი? იდექი? ბარ, ასე კარგია. დროგა ჩერდა. თამაშო გიგი დროგა ხუწუთ ნახევარ მი შემოიწო კარი არ გეს რაფად მაგაუშო კარი დავაი დეკი ფისკა ბიჭებო, წუთი არის ჯარიმაზე რომ იცოდეთ რა. თუ ჩამივარდი, რამდენი დაჩო? 5 ხევარი. 5 ხევარი დაჩო. 5. Thank you.
დრო გაჩერდა. შეცვლა. დრო გვაქვს 4. 4 წუთი. და ფათა ხაზა. ერთ-ერთი. გახდება რა. შეცვლა არის. დრო გაჩერებული. დრო გაჩერ ნუ არის პანიკა, დრო გაჩერებული მაქვს, გაჩერდი. ბიჭებო, შემოვიდეს რა მალე, შეცვლა რა. ჩაოდრო. ამო არაფერი. მო! არ ჩააქციო. ჩაიხურა მოლი. შეკინემ. ბიჭებო, შეცვლები, ვინ შემოვიდნენ რა. ისე ვისე, არა აქვს მნიშვნელობა სადვარ. შეკინება. მეორე ხაზი. მოხრა. ხო. ჩემ ხმაზე. შეკრა. შეკინება. გას. ადი წინა ძუფი. რაქია ხელი არ ჩაყო. გამთავრდა უპირატ გამთავრდა უპირატესობა. გადაიწიე. ორი წუთი. ჩარი მაში იყავი ხელებზე რა. არ შეიძლება მანდ. არა, დგომა არ შეიძლება. უყურე? არ გაასტროთ, არ გაასტროთ, დინამო არ გაასტრო. ხაზა, ხაზა. მოპარული აქვს პირველი კაცია. გამაშო! ორი რაკი იყო. იდექი. იდექი. ვასი კარგია, ვასი კარგია. არ არის შემოჭილი თამაშია. კონტრაქტი კარგია, არავის არაფერი არ გავარდნია. არავის არაფერი არ გავარდნია. ეხა არც ეხა. ოზაორე. თამაში. თამაში. თამაში ოპერატორი. კაჭო, მე კაჭო. კაჭო. გადაგორდი, ხელი არ ჩაყო. სტრაფი, სტრაფი. ოპერატესობა, თამაში გარეთ ოპერატესობა. მე ძი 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 არა არა კაცო 26 თამაში გარე ჩადი უკან
არა, დრო გაჩერებული. ვიც, ვიც, შეიძლება საფიქეთო. არა. 26 ნომერი თამაშ გარეშე. ერთი წუთი რა, ექიმია. გამოჭიჭა, ჩვენ მე მეიოსვი, ფიქეთები, რა ფასა იგი. იგი ნესტო თეკი. ვიც, ვიც. არა, არა, მოიცეთ. დროს რო ჩავთო მე. აუჩი, აუჩი, ესე სიგნალი. არიან, ჩაიწეთ ბიჭებო, ჩაიწეთ, ჩაიწეთ. კი ბატონო, გელოდებ დრო გაჩერებულ. დრო გასულია. ნიგუში, მოიწიე შენ სა. აქვე იყავ, პირველი ბურთი და გამოვიტანო. ბატონო. ბატონო. შემდეგი რატო? Давай!